მეგობრებო, უნიკალურ ადგილას ვართ ეხლა. აი ნახეთ, ყველა ჯერ ხო სხვადასხვა სახლები, ესეთი ნახეთ წყლის კანალი, ესეთი არხი, სადაც ესე ცურავენ. ხო და ამ ადგილს ქვია ბადრის კუნძული, ესე ვეძახით ჩვენ. ბადრი ზია, ერთი ჩვენი მეგობარი, ესე ვეძახით მოფერებით ბადრი ზიას. ხო და მან გვასწავლა ეს ადგილი. რა არის ამ ადგილის ისეთი რა, ანუ განსხვავებულობა, აი ეხლა გაჩვენებთ რუკაზე. ხო და როცა ჯერ შეგახედებთ უფრო სწორედ. ნახეთ, არც ერთი სახლი ერთმანეთს არ გავს, ყველა სახლი არის სხვადასხვა სტილში და ჟანრში გაკეთებული. აი მეგობრებო, ამ ადგილს ქვია კუნძული კუნძულში. ნახეთ, ეს არის კუნძული. და მერე კიდე რო გამოვწევთ უკან, კიდე არის კუნძული გარშემო. ნახეთ არხი როგორ გადის. ეს არის კუნძული კუნძულში. და აქეთ მხარეს მერე საერთოდ ოკეანეა და იქით კიდე უკვე ჩვეულებრივ სიტუაცია. ასე რომ ორნაირად ვეძახით რა. ერთი კუნძული კუნძულში და მეორე ბადრის კუნძული. ხო და ესეთი ძალიან განსხვავებული სახლები არის, ულამაზესი ეზოები და აქ შაბათ-კვირას აბსოლუტურად ყველა ეს გარეთ გამოდიან, ზიან, ვთქვათ, მიირთმევენ ან რაღაც და თან გამვლელ ტურისტებს სთავაზობენ ხოლმე, ეპატიჟებიან თავისთან. ასე რომ ყველას რაღაცა ან ცეცხლი უნთიათ, რაღაცა წვავენ აქ ამერიკულად ბარბიქიუს რო ეძახიან. წვადები რა იდეაში რა. ხო. ნუ ესეთი ლამაზი უბანი. აუ მეგობრებო, რო შეიძლებოდეს სუნის გადმოცემა. რაღაცა რა ვიცი რა. აფრენინებს ეგრევე რა. სურნელი კარგია, კლიმატი კარგია, ულამაზესი გარემო. ბაჩო ხაზზეა. პირატებიც არიან. აა, ეგ პირატებიც არიან. ეგ არის რა. ხო. და ამ რახან კუნძული კუნძულში არის, ესე რომ ერთ ხაზზე რომ მიდიხარ და საიდანაც დაიწყე, იქიდან იქ ამთავრებ რა მისვლას რა. ესეთი მომენტია რა. ფაქტიურად ესე წავედით, კუნძულს ესე წრე დავარტყით და მოვედით ისევ აქ. ეხლა ჩავჯდებით პიპიაში, გავაგრძელებთ გზას და აქეთ კიდე აი ეს შენობების იქით, აი ეხლა ის რამოდენიმე რიადი არის სახლები და მერე იმის იქით უკვე ოკეანე არის. ესე, აბა, დროებით..